ლაზარე დარიელაძე 8 წლის. ვსწავლობ ბათუმის იუჯის სკოლაში. ჩემი საყვარელი საქმიანობა ფეხბურთის თამაში. უკვე 3 წელია თამაშობ პორტუში. ადრე ვიყავ მეკარე და ახლა ვთამაშობ შეტევაში. კარებშიც კარგი იყო და შეტევაშიც კარგი იყო. მე ვარ მარცხენა თავდამასმელი. პორტუში ჩემი მწვრთნელია ჯაბა ჭანტური. ისეთი კარგი მასწავლებელია, რომ ცხოვრებაში არ მინახავს. ყველაზე კარგი წესება რა აქვს და ბავშვებს ძალიან ბევრს ასწავლის. მისი თამაში ნანახი არ მაქვს, მაგრამ რომ გვასწავლის, ხვდები რომ ძალიან კარგად იცის თამაში. მე მინდა გავხდე ჩემი გუნდის კაპიტანი. კაპიტნობა რას მომცემს და უფრო კარგად თამაშის სტიმულს. ჩემი საყვარელი ფეხბურთელი არის მიქაელ ტაძე. და საყვარელი გუნდია საქართველოს ნაკრები. საქართველოს ნაკრებში მინდა ვეთამაშო 20 ნომერი. ფეხბურთში ყველაზე კარგი თვისებაა მატაობა. დრიბლინგის დროს შემიძლია მოატყუო 3 ადამიანი. მე გატანელი ვარ ორი ძალიან კარგი გოლი. უფრო მომაწონა მეორე. როგორ გავეტანე და პენალს ვარ ტყამდი და დირკა გოლი შევაქცე. მე ვაპირებ მთელი კარიერა ვითამაშო საქართველოში. საქართველო ძალიან მეყვარდა ერთავთო. იმიტომ რომ ძალიან კარგი ადამიანები ცხოვრობენ და კარგი ნაკრები ყავს. ფეხბურთელი თუ ვერ გამოვალ, მაშინ გამოვალ ტრაქტორისტი. ბავშვობაში მინდა და გამოსულიყავი კბილის ექიმი. ახლა მინდა ვიყოთ 15 წლის. იმიტომ რომ გუშინ გახდა ჩემ მეგობარი 15 წლის და ეს ასაკი ძალიან მომწონს. ჩემი სკოლა იმიტომ მეყვარს, რომ კარგი მასწავლებელი ყავს და კარგი მეგობრები. ჩემ კლასში ყველაზე მხიარული ანდია ბავშვობაც. ყველაზე ცელქია გიორგი მახაჭაც. ყველაზე ჭკვიანია ტასო აფხაზავა. ყველაზე მშვიდია ანდრია პუპენჩიკო. მე ვარ ყველაზე მოწესრიგებული და ჩაწიქციგებულად წერ. ჩემი საყვარელი საგანია სპორტი. საყვარელი მასწავლებელია ლემან ბაკუმიც. ლემან მასწავლებელი იმიტომ მეყვარს, რომ ძალიან კარგად გვასწავლის. სახლში ვცხოვრობ მე, დედა, მამა, ჩემი ძმა და ბებია. კიდევ მინდა ყავდეს ერთი ძმა და ერთი და. ჩემი ძმა არის 4 წლის და ქვია ცოტნე. ისაა ჭკვიანი და ძლიერი ბიჭი. ჩემი აზრით ცოტნე რომ გაიზრდება გამოვა ფერმერი. ასე მინდა გონია რომ უყვარს შინაური ცხოველი. მე ძალიან მეყვარს შინაური ცხოველები და განსაკუთრებით კატა. ჩემი ძმას ადრე უფრო ზრუნვა უყვარდა და ახლა უყვარს ხარი. გარეული ცხოველები და მინდა სახში მყავდეს ვეფხვი. მამი გვარის ძალიან კეთილი, ძალიან მოსიყვარული და მაგარი და ძლიერი. დედი გვარის ლამაზი და პატარა ბავშვების მოსიყვარული. აკეთებს გემრიელ კოქტეილებს და გემრიელ საჭმელებს. დღეს გააკეთა კოქტეილი. 2 საათი ჭირდება, 1 სული მაგ როდის მივალ სახში და დავლავ. ჩემი საყვარელი საჭმელია ჰოთდოგი. მეყვარს კითხვა და ჩემი საყვარელი ციგნია ჯელსომინო ცრუთა ქვეყანა. ეს ციგნი არის ბავშვზე, რომელსაც დაბადებისთანავე ძალიან დიდი ხმა ჰქონდა. ასევე მეყვარს მულტფილმების ყურება. ჩემი საყვარელი მულტფილმია ტომი და ჯერი. ჯადოსნური ჯოხეროთანდა შევძლებდი ფრენას. თავირავად მინდა წავიდე ურაგში და იტალიაში. წერა მონაწილე ნავეტავა შეკისხვა. მან არის ყველაზე ცნობილი ადამიანი. ყველაზე ცნობილი ადამიანია ნიკოლოზ დევაძე. ის არის ჩემი საუკეთესო მეგობარი. შემდეგ მონაწილეს ვუტოვებ შეკითხვა. რომელია მისი საყვარელი თამაში? რაერთად ჩემი საყვარელი თამაშია დახუჭობანა. ბედნიერება არის დედიკოს მოტანილი საჩუქარი და ლამაზი ადამიანის დანახვა. მე ვარ ბედნიერი ადამიანი.